მოგეწონათ, მე ვარ ანა და დღეს ამ ვიდეოში განახებთ როგორ უნდა გავიკეთოთ აი ეს საგაზაფხულო მაკიაჟი, რომელიც არის მოიასამნისფრო, მოვარდისფრო ფერებში და დავიწყოთ ახლა მაკიაჟის გაკეთება. პირველ რიგში თვალებზე წავისმევ ტონალურს, რათა ბაზა შეოქმნა და უფრო მეტად დაიჭერს შემდეგ თვალის ჭრდილსაც და მთლიან ქუთუთაზე გადავისმევ ტონალურს. და ტონალურის დასაფიქსირებლად ახლა წავისმევ ოდნავ პუდრს, გადავისმევ მთლიან ქუთუთაზე. რათა შემდეგ ნაკეთში არ ჩაჯდეს ტონალური. ახლა უკვე გადავიდეთ თვითონ აი ლუქზე, ამ შემთხვევაში გამოვიყენებ naked მესამე palettes და პირველ რიგში გამოვიყენებ ფერს ნუნერ და ძირითად აქცენტს გავაკეთებ გარეთ აკუთხეში, ამიტომ დავიწყებ წასვლას გარედან შიგნით წრიული მოძრაობებით. და ოდნავ აი ესეთ ფორმას გავაკეთებ, ოდნავ გაწეული და შემდეგ წინ გადმოტანილი ფერი. იგივეს გავაკეთებ ახლა მეორე თვალსაც. შემდეგ წავისმევ აი ამ ფერს. ეს ამას ქვია limit. და ამ ფერს წავისმევ ძირითადად უფრო აქცენტს გავაკეთებ შუიდან შიგნითა, თვალის შიგნითა ნაწილში. რათა უფრო მეტად გადავიყვანოთ პირველი ფერი. ახლა ავიღებ უფრო მუქ ფერს, რომელსაც ქვია blackhead და აი ამ ფერს. და ამ შემთხვევაში აქცენტს გავაკეთებ მარტო აი ამ გარეთა ნაწილში. შიგნით მხოლოდ დაბლენდვისთვის გადავიდან, რაც ფუნჯზე იქნება დარჩენილი. ანუ გავამოქებ, ასე ვთქვათ, თვალის გარე ნაწილს. ახლა ავიღებ ისევ ნუნერს და თავიდან გადავუსვამო, რომ უკეთესად შეერიოს ეს ფერები ერთმანეთს. ახლა ვიღებ ფუნჯს, რომელსაც არაფერი არ უსვია და გავისუფთავებ გარე ნაწილებს, რომ მკვეთრი ხაზები არ ჩანდეს. ახლა უკვე ჰაილაითერის სახით გამოყენებ golden roses პალიტრის ულამაზეს ფერს, ვარდისფერ ჰაილაითერს. და თითით წავისვევ თვალის შუა ნაწილში. უფრო გამოვიდეს. ახლა ვიღებ მეორე პალიტრის აი ამ ფერს, glitters, შეგიძლიათ ნებისმიერი გლიტერი გამოიყენოთ, ვარდისფერი გლიტერი. და შუაგულში ახლა ვიღებ ისევ ნუნერს, იგივე ფერს და ოდნავ ისევ გადავანაწილებ, რომ ეს გლიტერებით შეერიოს. ახლა წავისმევ თვალის ქვეშ კონსილერს. ბრჭყვიარები ჩამოვიდა ქვემოთ, მარტივად შეგვიძლია მოვიწმინდოთ ამ შემთხვევაში, რადგან თვალით დავიწყეთ მაკიაჟის კეთება. და ეს გარე ნაწილიც შეგვიძლია კონსილერით და ან მეიკაპ რიმუვერით, ან მაკიაჟის მოსაშორებლით მოვიწმინდოთ. ახლა უკვე ავიღებ ფუნჯს და გადავინაწილებ კონსილერს.
თითით დავარბილოთ, რომ არ იყოს მკვეთრი ხაზი კონსილერს და თვალის ჭრდილს შორის. თითით ოდნავ შევარბილებ ამ ხაზს. ეხლა უფრო პატარა ფუნჯით თვალის ქვეშ წავისმევ იგივე ფერს მინერს. ძირითადად აქცენტს ისევ გარეთა ნაწილში გავაკეთებ და შევუერთებ ამ გარეთა ხაზს. ეხლა ოდნავ ფანქარსაც წავისმევ, ძალიან დავიმატებ თვალის ქვეშ. შეკრას მთელი ლუქი. ამის შემდეგ უკვე ბოლო ნაბიჯი რომ ავიფრიხოთ წამწამი და წავისვათ ტყუში. თვალებს მორჩით, ახლა მთლიან სახლის გავიკეთოთ და დაგიბრუნდებით. სამტონო ლურჯ დასმას დავიწყებდი აუცილებლად სწავლში დამადენიანებელი. ეს არის დასრულებული მაკიაჟი. თუ მოგწონთ ასეთი სახის ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და ასევე დაალაიქოთ ეს ვიდეო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.